ეს არის მოგრეფილი ესენი. Და ხალხს არ გამოთი მოიგრიფება. ანუ ორდღეს შეხედავ კრიფა. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ საულაშეში. მე მქვია მამუკა შუბითიძე. რა ბავშვობიდან მივიდა სოფლის მეურნეობას შობლებთან ერთად. мама დამეყუპა, დედა ცოცხალია, გვხმარება. და რაც რამე არსებობს ალბათ სოფელში ყველა ფერი მაქვს, რაც ქართლს მიუწვდება. ნაკვეთები მაქვს ძირითადად ხეხილის. მივდენდი ბოსტნეულს, ბოსტნეული ძალიან შრომატევადია, ცოტა რთულია. და გადავწყვიტე, რომ ხეხილის ბაღები გამეშენებინა და ბანკების საშუალებით იაფიანის სესხი კრედიტები კი თავიდან იყო დიდი სესხებით მქონდა სხვადასხვა ბანკში და ბოლოს სავირჩიე საქართველოს ბანკი, რომელმაც უფრო რეალური სახე დახატა ჩემში. საქართველოს ბანკმა ჩვენ დაგვიმტკიცა იაფიანი კრედიტი, რომელიც მე მოვიწადინე გამეკეთებინა სათბური. Ну, პირველ წელიწადს მირჩიეს. მირჩიეს რომ კიტრი დათესილიყო, იმიტომ რომ გვიან დამთავრდა სათბურის დამონტაჟება. და იმ პერიოდში კიტრი იყო უკვე პამიდორი დაგვიანებული იყო და მე კმაყოფილი ვარ ახლა. ცხმითა მითხრეს ორი თვე ასხიაო, მაგრამ აგერა უკვე მესამე თვეა უკრიფავ. Ну, საშუალოდ 150 კილოს უკრიფა ყოველ მეორე დღეს. Ну, თავიდან ცოტა იაფი იყო, მაგრამ ახლა არ ვემდურებით. Ну, დაახლოებით 7000 ლარამდე უკვე აღებული მაქვს და მიზის სათბური 17000 ლარი. ახლა ორი თვე რო ეკრიფა, ორ თვეში არ ქონდა ისე და ეს ბოლოს მოიმატა ფასმა და მე კმაყოფილი ვარ და ალბათ მერმისიდან შეიძლება ერთი ისიც გავაკეთო. ერთი სათბურიც გავაკეთო, რომ პამიდორიც ქონდეს და კიტრიც იყოს. ბანკის დახმარებით ბაღიც გავაშენეთ, წვეთოვანი სისტემაც მოვაწყეთ. ჯიშები კარგი, საუკეთესო გამომადგა, ნაწილი ჩემი დამყნობილია, აღებული შერჩეული, საძირეები ნაყიდია, აი ეს გოლდენია, სტარტია. კარგი შერჩეული ჯიშები გვაქვს. ხეხილისა შერჩეული. საქართველოს ბანკი ახლა გვეხმარება იმ დაბალი სესხებით. ვიყავი სხვადასხვა ბანკებში, მაგრამ ყველაზე რეალური ავირჩიე საქართველოს ბანკი ბოლოს და მაგათი დახმარებით წინ ბევრი ხედვები გვაქვს კიდევ. Ну, თავარია ხარისხიანი მოიყვანო. ხარისხიანი რომ მოიყვანო, მოულა რო უნდა, ინტერესი უნდა ქონდეს და შენი საქმე უნდა გიყვარდეს, შენი საქმე რო გიყვარდეს, მიწასთან სიყვარული უნდა იყოს. მე ლელა ვახერხებ ყველაფერს.